გამარჯობათ, მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. Მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ლევან თაქთაქიშვილი, საქართველოს პარლამენტის ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნული ბიბლიოთეკის რესურსების დეპარტამენტის, საბიბლიოთეკო რესურსების დეპარტამენტის დირექტორი. Სანამ გადაცემის მთავარ თემაზე გადავალთა ბატონ ლევანს კითხვებს დაუსვავ. ინტერნეტით ჩაერთვება გადაცემაში დამოუკიდებელი ჟურნალისტი ბექა ვარდოსანიძე, რომელიც გუშინდელ მოვლენებს აშუქებდა მთელი დღის განმავლობაში და რაც ხდება ქვეყანაში მნიშვნელოვანი მთავარი ყოველთვის აქციებზე განსაკუთრებით. Სადაც ჩვენს ტრადიციას ეხებიან, ჩვენს მეუბას ეხებიან, იქ არის ხოლმე თავისი აპარატურით, რაც აქვს ბექას და ამიტომ მე ვერ ვიყავი გუშინდელ აქციაზე სურვილის მიუხედავად, საპატიო მიზეზი მქონდა და ამიტომ მინდა, რომ ჩემი გადაცემის მაყურებელმა, ობიექტივის მაყურებელმა მისგან შეიტყოს რა ხდებოდა. გუშინ იყო ძალიან კარგი დღე, გადაგვარებული სექსუალური ორიენტაციის რაღაც დემონსტრირების მომხრე ადამიანების ჯგუფმა ვერ შეძლო მათი გარყვნილების დემონსტრირება, რაღაც ფესტივალი ეთქვა მათ ღონისძიებას რაღაც უცხო სიტყვების თანხლებით და ეს ქართველ ხალხთან ერთად ამის ჩაშლას ორგანიზება გაუკეთა. ასე ეძახიან ალტინფოს ბიჭები და მშვიდობიანად ჩაიარა ყველაფერმა. Და ეხლა მინდა თვითონ ბექამ გიამბოთ, რა ხდებოდა გუშინდელ ღონისძიებაზე. ორჯერ გამოაცხადა ბექა, გამარჯობათ. მოგესალმებით. გუშინდელი აქციის პარალელურად ტელეიმედმა ორჯერ გამოაცხადა, რომ არიან დაკავებულები. არიან, მე თვითონ უყურე ამ ქრონიკას, არიან თუ არა დაკავებულები. იქნებ მაყურებელს და მსმენელს უთხრათ, რა იყო მოთხოვნები აქედან, რა შესრულდა, რა არ შესრულდა და თქვენი აზრით როგორ გაგრძელდება მოვლენები. ისევ ექნებათ თუ არა მცდელობა ამგვარი ღონისძიებების ჩატარების ესე საჯარო სივრცეში ამ ჭრელა-ჭრულა ადამიანებს? მივესალმები თქვენს მაყურებელი, მოესალმები თქვენ სტუმარს. Ისეთ როგორც მე გავიგე, ზუსტად არა მაქვს ინფორმაცია, ორი ადამიანამდე არის დაკავებული. Რაც შეეხება მოთხოვნებს, ნუ ჩვენ ვიცით, ეს ჩვეული პრაქტიკა არის, რომ ხელისუფლება კონსერვატიული საზოგადოების მოთხოვნებს იშვიათად ითვალისწინებს ხოლმე, თუ დიდი რაოდენობის ძალა არ დაანახა და ქართულ უცნებაზე მოქმედებს მხოლოდ აი ელჩები, რას იტყვიან და ეს ადამიანები, რომელიც პოლიციელებზე მოძალადეებს დღემდე ვერ იკავებენ, დამკვეთებს ვერ აკავებენ და ერთი საცნობი ადამიანზე გადაწყდა მთელი ეს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის, ასე ვთქვათ, ჯოხი, ხო? და მაგრამ საქმე ის არის, რომ ხელისუფლება იძულებული გახდება უკვე, რომ ანგარიშვალდებული იყოს საკუთარ მოსახლეობასთან უკვე. იმიტომ რომ ხელისუფლებაც ხვდება უკვე, რომ აი ეს წლების განმავლობაში, რომ პარტნიორებს რომ ეძახდნენ ამ ძალებს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ლობისტური ჯგუფები აღმოჩნდნენ, თავად დარწმუნდნენ ძალიან გვიან 8 წლის შემდეგ, ესენი არიან ჩვეულებრივი ქვეყნის მტრები, რომელიც პირდაპირ ხელისუფლების ჩამოგდებაზე არიან ორიენტირებული სხვადასხვა მეთოდებით. ეს იქნება მედიის მხრიდან, თქვა პოლიტიკური ძალებიდან თუ ასე შემდეგ. მოთხოვნები იყო, რა თქმა უნდა, რომელიც მაშინაც დააყენა მეოფეშიომას და ქართულმა საზოგადოებამაც და კონსერვატიულ მოძრაობამაც და ალტიფობ კანონით და მეოფეშიოს განცხადების ციტირებას უნდა დამახსოვროს, მაგრამ როცა ქაშუეთის ეკლესიაში გამოდიოდა ქადაგებით, მაშინ მან მოითხოვა, რომ კანონით იყოს, მოხდეს კანონის მიღება, რომელიც აღარ მოგვიწევს ჩვენ მერე ქუჩაში ამ სიბინძურესთან დაპირისპირება. კანონით აიკრძალოს ეგრეთ წოდებული LGBT პროპაგანდა, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა, აუცილებელი მოთხოვნა იყო, რომ დაკავებული ბიჭები, რომელიც 5 ივლისს ქვეყნის ღირსების დაცვის გამო, რომელიც ასეთი უსამართლო სასამართლო პირობებში მოხდა მათი, ასე ვთქვათ, ციხეში გაშვება და ხელისუფლებამ პირდაპირ ეს ბიჭები გაწინა, ამ ბიჭების დაკავებაც, დაკავებული ბიჭების მოთხოვნაც არ იყო გაკეთებული, რა თქმა უნდა. დიახ. დიახ. და მაინტერესებს, მე დღეს ინტერნეტში ვნახე ფოტო,
Ragaza sașineli, candake, bai, didi, vebe, bela, tetri, eșmake, zest, coin, nahet, gada, irite, znam, dulati, oes, candake, bai. Mă sam suharul, magdro sucue, tehnicuri probleme, bișeek, na chem sa aparatura, sishis gamoda, veru, vahar, hem, dimagram, adgilobri, vins, nahes, da, video, bits, gada, irite. Anu, nam, dulati. Ei, batonul, video-ul saris magaze, es fotoebiar, screenia, ubrat video-ul de la moci, video-ul sa academia, scada rebulim, vinci, șevida, da, moahar, ca șeslo, nu esi copil, țina etape, eco, imto mi-o proguia, mi-o copil. Iruli tau, la hovin șevida. Da, ei, batonul, mi-o acate de se traga sa sro, mi-o ceamur ceamur de homi, acția sro, menaha, acții sunt bolo, da, mereți inga ustreb de homi, magram, indenindau de nobis adamiani, eco, da, mega ustrebul, ar calbatonul, nino, ro. Vaja zeglidan, zogadat me acțiile sunt vașuke pe home, ro, ari se setive, ce lucru practica ari, sama sunt vermot, ho, ta, ho, la se gives, ro, acția ze rohte, vașekere, badami, este din haute, nu, mi-e sad, mi-e ro, gada, ina, slume, ho, met, hel de bakcie, emtro, ho, la sa se uzli, atkvat, zagaja, ro, san, sam sa hurja, kan ragat, sa da se șem de magram, gaoce bule vika, gușin, me, ro, amden, jadamiani, didi, patara, hnieri, ahalgazda, kalbatoni, vașbatoni, bi, da se șem de. Ela, atit când zumete soba care era, mă arbiți, vin darcea, mă verdau în ea, bolosul cu ea, s-ar tot vin în darcea, uajat zecta. Ela, gaia era pe hite, zahmarti, poliția le-a tanetat, poliția le-a bisaheiko, momrivari. E ecranzit cianda, matima unde mare se. E, e, hate bit miguz godenț, in sasul europei rebi zogi, eclesidanța, momida ta visim reolita se șemdec, dar oța hate bit daina havden, pirjuar sitzer de holme, poliția le vida. Ești pirul elit al gai, cu pacti urat, imi tot zang zeli, cu ai vitroi, cu șase suneli, cu ai sadat miuahlodi, sadat si cu poliții, specialul danișnul le bizrazme, bindihbiane, bida se șemde, cromensat se adamiene, ce o privat. Isini hedau de ganțroba, hedau de ce ganțroba, ce o homat se zala dobisui, da monotori cu cocktail, bizgumetma da guiparus, ma cam de rodes me miuides, ce ni Cristianul s-a zgadoeba. Da, și nici hedau de ganțul, pentru că nici samtro dar vicavit. Mi s-a ubrat, că nici hocris dirse bi da sa sa vad vicavit, da. Rodesat mere gaxne, suco, ho, mașini mohta uco, șeslo, dar ugor ceas, da, pixire, zis candake, da, uțile, vad, mere ce auditoria sa uc, ithau, imitor, ariko, scandake, da, srule buli, ra rituale, psapi, revden, da, se șemde, ce uinci, zogadat, magat, țarnu mat genem, zelite, suce, uco, arte se tagat, scandake, beptan, agat, secte, ptan, agat, asoțire, bada, agat, rituale, bis. Chatareba, dauțileba, sazugadeba, jimovic, itcon, zalian, parto, snobireba, sazugadeba, auditoria, kausta, dauțileba, gamet semen, pasul meu, brod, vera movica, nakandakeba, magram, zogic, es, fata, sva, versie, dauțileba, movizeba, maze, informații. Madloba, da, ertic, ithoada, dauas rulo, tese internet, italian, tulia, mered, șonier, dres, studia, jimovic, odstum, rata, ahedan, visau, tiaone. Slad, madloba. Este gelcebi. Uțhoetis, armat genlobebi, ჩვენს ქვეყანაში, საერთაშორისო organizațiebis, ვინც არიან, მთელი დღეა მესმის, გუშინ საღამოდან, დღემდე, რომ ითხოვენ, დაისაჯონ გუშინდელი დღის შემოქმედები, ვინც უფლება არ მიცა გარყმილების დემონსტრირების ჩვენს ქვეყანაში და. Ეს უცხოელები ამბობენ ამას, ბუნებრივია, მუხლებს არ უთითებენ, გუშინ არანაირი ინციდენტი არ ყოფილა და. Ხომ არ მოგის დღეს ხომ არ ყოფილა რაიმე განცხადება ადგილობრივი მათი მსახურების არასამთავრობო ორგანიზაციების კონკრეტული ან მუხლი ხო არ მიუთითებიათ, აი რის საფუძველზე ითხოვენ დასჯას? Tan ძალიან ბევრი ადამიანი იყო და ბიზნეს ჯას ითხოვენ ან გვარები ხო არ უთქვამთ, ვიზე არიან გადარეულები? Ara, personificarea, ჯერ დავინახე მაგათ განცხადებებში, მაგრამ ეს არის იგივე განცხადებების გაგრძელება, 5 ივნისის ორგანიზატორებზე და ასე შემდეგ, ანუ ეს იგივე ჩვენი არიან ისტერიკა აქვს. Დიახ, მე დავარქვი მაგას კოლექტიური, ასე ვთქვათ, შოკური თერაპია. Აი, გაოცებული ვარ, აღშფოთებული ვარ და ასე შემდეგ და მართ ქვეყანაში როხა, მაგათ თავრობებს რომ მოაშორებს ევროპელი ქრისტიანი საზოგადოება, რომელიც უფრო სხვა ძალები მოყავს ხელისუფლებაში, მე ნახეთ მაგათ შეშფოთებები. Da, ești givelt ce bine, ca batonul din România, ce în poliție le-a zaladoba, tețclis mochi deba, ești Europul practica de gama guit schadis, ca am ghit genia ta, mozala deba, gererti, piarul, cuthit, zaliana, s-a susținut cu telebașierea, ideea mi-a dat, ceau ardile, vermu, ahtine, s-a dat mie nebis provocireba.
Vermoachtinez, jurnaliste, romimat, schoada, schoada, șepa se vede, sakete, pe hol, ne-am dus, ha, se ține, pe hol, da, se ține, am gasat să dau. Ai, este televizie, bihlengu, și în acții, zgasa, șuke, bla. Ne dau în ahira, modenime, e, maga, pida, pe etel, și arcona, timp, maga, tu ne bismiri, pida, pe etel, mega, da, hede, maga, gwerdeb, sai, schoada, schoada, vitom, șua, și stur, gwerdeb, spalitra, da, se șep de comensat, ise, ak, da, șuke, bla, agat, sa ta urep, și agat, cu tamak, ni ne bele, tu, sa, sa, warco, pitona, gamo, celelico. Irikit, halfis, jriamulia, maga, gwerdeb, sa, nu, sruliad. Ai BBC, ce ești tu, mă rog, sakartoloși, tu, mă, homofobia, idem, zlauria. Am nesare, pida, pe lucru, aghiere, bro, sakartoloși, verșe, ucoales, creștinul, s-a zgadat, snobireba. Damarts, da, liberalul, media, damarts, da, sau da, ti agente, vermoachtine, sakartoloși, natkama unda, s-a zgadat, bro, azris, control, esi, comati, mizani, amitom, am două mravi, media, organizație, bi, bejduri, sa televizio, regionalul, ulea, magat, helșiaris. Magito Mohta, Scalonze, Fatașori, Serti, Istericaro, Sahelsko Medieva, Sodaitska, jurnaliste Baro, Ara Rusul Carlos, Twitona Spina Stevia, Rogolcea, Tasalotina, Scalon, iau slibat minigreba sa cartoloși. Da, ne aram, ak scali suple, bizga, nemisi mediro, Gaukmeps, antidiscriminațiul Canon Stan, LGBT propaganda sa acazala, sunt scolepște, bagem și magram, candidatii statusis mere, an mocces, tu ar mocces. Mere ucă heli supleba, izulebuli gahtebaro, gata, rosi zgonizebe, da iskalo nebi, asa scos cartul heli supleba, asa zgadoeba. Talian Didi Madlobaro, chartet, gada cemași interneti, sașolebit, cargat zandebodet. Cargat zandebodet, malova mă toiesti. Cargat, ce însma urebel stam smenel, șevax se neprom, gușin del, gușin canuitarbul, maule nebze, ce însma eterși sau brobda, damu kide beli jurnalisti, vadoni peca vardosanice. Echla, gada cemis tower temazet, am gada valdec, ide verthelt, armogitgent, stumars, paton, leva. Antakta Kishul, Sakartolos, Parlamentis, Ilia Chavchavadze, Sakhelobis, Eronuli Biblioteki, Sabiblioteko Resursebis, Departamentis, Direktors. Țina ori gadacema, iko sva temaze, biblioteka zarehebota, iko Dimitri Kipianis Sakhmuzeumis irguliv arsebul vitarebaze da, upro țin 25 ივნის gadacemaši stumrad iko Avlabris, Stalini Sakhelobris, Avlabris, Tamba Muzeumis, გამგეობის თავმჯდომარის მოადგილე რუსუდან ჩიკვილაძე და ძალიან ხშირად იყო ნახსენები ბატონ ლევან თაქთაქიშვილის გვარი აი 25 ივნისის გადაცემაში და უკვე დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმის ირგვლივ როცა საუბრობდით გადაცემის ბოლოს იყო საუბარი ეროვნულ ბიბლიოთეკაზე Gheorghe Kekelidze, da, am spus, mere, mohta ise robaton, levani, șemehniana, telefonita, mitraro, aia, asia, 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 da, roza, da, it, oaxna, meuthariro, mobzandit, kada se mașida, ma urebostam, smenels, uambet, da, uthari, tko eni poziția, im toro. Meci ina gada se mepšit, tkuiro, tu surwilia, mobzand, ne, da, isa obrunda, paton, levani, segi, mokle, tu etko ima urebos. Rashi იყო საკმაოდ ძალიან მოკლე და ზეპირად და მე მოგისმენთ თქვენ კარგით. Ესე იგი სტალინის სტამბა მუზეუმი, სტალინის სახელობის ავლაბრის არალეგალური მუზეუმი არის ამჟამად ეროვნული ბიბლიოთეკის, როგორ თქვა, საკუთრება, მათ ბალანსია. Უფრო დეტალებს ბატონ ლევანი გვეტყვის თვითონ, თუ რამეს არასწორად ვიტყვიდა. Რაც შეეხება დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმს და რა კავშირი აქვს ეროვნულ ბიბლიოთეკას, სახლ-მუზეუმის გვერდით არის საბჭოთა პერიოდში აგებული ნაგებობა და ეს ნაგებობა 2022 წელს ხაშურის საკრებულომ მართვის უფლებით გადაცა ეროვნულ ბიბლიოთეკას და ამის შემდეგ გიორგი კეკელიძემ გავრცელა Facebook-ით და მასზე დაყრდნობით ქართულმა სააგენტოებმა გავრცელეს მისი გამოქვეყნებული ტექსტი, რომ მოხარულია, რომ მოლაპარაკების შედეგად მათ გადმოეცათ ეს შენობა ნაგებობა და რომ იქ ღვინის მუზეუმს და საზაფხულო სამკითხველოს მოაწყობენ. Და წინა გადაცემაში, 2 ივლისის გადაცემაში სტუმრად იყო დიმიტრი ყიფიანის შთამომავალი ქალბატონი თამარ მიქაძე და მან გამოხატა თავისი პოზიცია
თქვა, რომ არ მიესალმება ამ ფაქტს და ჩამოაყალიბა თუ რატომ არ მიესალმება, თუმცა მას არანაირი უფლება არ აქვს იურიდიული, უბრალოდ პოზიცია დააფიქსირა, რომ არ არის ბედნიერი ხაშური საკრებულოს და მერიის ამ გადაწყვეტილებით. Ეხლა თქვენ გიცმით ბატონ ლევან და სტუდიის მიღმა ჩვენს თანამშრომლებს, თქო ბატონ ლევან სტუდიაში მოართვან წყალი, იმიტომ რომ Diah, albat condiționeris praliaro ahoileps, diah, ucatraut. Pirmel rishi, minda didi maloba gada vihadot, imistis rom, uradrebit, adevne total curs, sakatoloshi, nebismir, istoriul ceglista, șenubis, exponatis, bets. Es, oela, cartuelis, moaleuba, da. Ძალიან რთული ამ ქვეყანაში იცხოვრო ისე, რომ დაინახო, რომ აი იმ დღეს ქუჩაში მივდიოდი და დავინახე, რომ რაღაცას ვიღაცა აფუჭებს. Რომ მიდიხარ და ეუბნები, რომ ეს არის ისტორიული ძეგლი და ამას ნუ აფუჭებ, ის გეუბნება სიტყვასიტყვით, რომ ეს შენი არ არის და შენ ვინ გეკითხე. Მე თქვენ როგორ მოიქეცეთ? Და მე ვუთხარი მას, რომ ეს ეკუთვნის სახელმწიფოს, ეს შენი არ არის და ეს არის ჩვენი. Თუ აფუჭებდა პოლიცია უნდა გამოიყვანე. Დიახ. Tumca amas cartuli eri tulis cartuli eri didi naceli tulis vali chashveba ragat sa svada sva sahelib sa ia zahelne ragat sa machori sa ho nu ho da mere nu natisa e bige umne bia nu ragin da gat ta ane bie ta shen shen ki bez mihede ruel shiro vel gagi kete bia da ragat sa sti ragat sa marta mert kim vaka za kete bia kawa kete bim chem ki bez problema ale magra fakti erti ale ruam kwa anas ragat sa ne patroni kausta esfar chuen Da, is rob videkit chuen 90-ian tslebshia mitingebze qvela unda gaigoso dges mitingze dgomis gverdze kide qoveli adamianis adamianuri mokhalakheobri valia rom mezobels romelits daazianebs megobars romelits daazianebs na ojakhis tsebs romelits datso unda miutitos rom es araris tsori rat shekheba dimitri qipianis sakhmuzeums es sakhmuzeumi itsi tken kargad 10 tslis tsin iqo mitoebuli da ორი ადამიანის ბედზე იყო, იქ ორი ადამიანი, რომელიც აგროვებდა და მე რომ მივედი პირველად თან ბატონმა თამაზ ლაცაბიძე მიმიყვანა, ორი ანგელოზი კაცი, რომლებიც დღესაც არიან, ერთი 80 წლის გადაცილებული არის, აი ესე თვითოულ ლურსმანს და თვითოულ იმას აგროვებდნენ ამ ძველს და უფრთხილდებოდნენ, ბოლოს მოხდა ის, რომ გაარემონტეს ფანტასტიკურად. Ნუ შეძლებს და გვარად ფან ეხა არ არის ესე როგორც ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმია, საგურამოს ის უფრო უკეთესად არის გაკეთებული, მაგრამ ის გააკეთა ქართულ. Არა, რატომ შენიერი რემონტი? Არა, ქართულს რემონტი მაინც ჯობია, ეხლა იქ კედლების შესწავლა გამოიწვია, გადაწყვეტეს ილიას ოთახში და ფერებიც იგივესია და ნუ ყველაფერი ძალიან მაგრად გააკეთეს. Ხო, აკეთებს უფრო გულისხმიერებას. Იცით რა არის კერძო ფირმა რომ აკეთებს, კერძო ორგანიზაცია და თან მას ეუბნებიან რომ მაღალ ხარისხში გააკეთე, ის უფრო კარგად გააკეთებს ვიდრე ტენდერი. Ტენდერი საერთოდ არის ძალიან ცუდი ამ ხრივ, იმიტომ რომ დრო აქვთ ძალიან მცირე. ესე იგი სანამ თქვენ წყალს ამ მოგართვეს წყალი. Და აღარც გახოლებთ ვინ ხარია. აი დიმიტრი ყიფიანის სახლმუზეუმის შემთხვევაში წყალი ჩამოდის ალბათ იცით. Იმ აღდგენის შემდეგ რესტავრაცია ქვია. ეს არ ვიცი, მე რო ჩავედი? Არა, წყალი ჩამოდის და იქაც საინტერესო დეტალი გავიგე. Ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც ფიგურირებს იმ ადამიანის გვარი, ვინც გელათი დააზიანა, გელაც მიაყენა ესეთი უდიდესი ზიანი და ჩემი აზრით ჩაიდინა დანაშაული და დღეს ის დაუშველა დადის, ისევე როგორც ბევრი სხვა, მასთან ერთად გელათან, ვინც ჩაიდ გელათან მიმართებაში, ვინც ჩაიდინა დანაშაული. Ამ გადახურვის ნაწილში შენობის დიმიტრი ყიფიანის სახლმუზეუმის მონაწილეობდა კახა ტრაპაიძე. გელათის შემთხვევაშიც კახა ტრაპაიძე ფიგურირებს. იცით როგორ არის? მე რო ვთქვა, რომ ეს კონკრეტულად ერთი ადამიანის დანაშაულია, უფრო უკეთესი იქნებოდა. Არა, იქაც ჯგუფური დანაშაულია. Აქ ხდება მთლიანად საქართველოში არის ასე, რომ როდესაც არის ტენდერი, ტენდერი ხდება რაღაც პერიოდში, ამ ტენდერს უნდა თვალის მადევარი ორგანიზაციები, რომლებიც ადევნებენ თვალს ამაში. Organizația unde daikirao, se asetirisa, da, una ucuros, a dat-o chiar moja țoaneba, imam na ceaibaros.
ეს არ არის რომ ყველა ყოველას მოატყუებს და გააცურებს. Მე დამიჯერეთ ვიცი და მაქვს გამოცდილება რა არის ტენდერთან ტენდერში გამარჯვებული და მეტად დაგა. ვიცი რა გააცური შეიძლება ვიღაცა მაპატეთ ფულის თომარა მილიონერი სახს რო უშენებ ან რაღაცას უკეთებ კიდევ. Აი კიდევ რაღაცნაირად გავიგებ მაგაცურებას. Როცა წმინდანი სახლმუზეუმს ეხება საქმე, როცა გელაც ეხება საქმე და შენ იქცევ ისე როგორც მოგცე. Არა მე სხვა რაღაცაგან მეორე დანაშაული იკეთება მან მე თუ მკითხა უფრო ცუდი. Როდესაც ეს გაარემონტეს და ეს შენობა დადგა ფეხზე და ხალხმა დაიწყო უკვე სიარული სკოლებიდან მოდიოდნენ ბავშვები ეს დიდი გაფართოებული თვალებით და უყურებდნენ. Იქ თეფშები არის დამტრეული თუ ნახეთ იმას რესტავრაცია უნდა და მე ვუთხარი კიდევაც რომ მაღალ დონეზე უნდა გაკეთდეს რესტავრაცია. Ცუდი რესტავრაცია ჯობია საერთოდ არ შეეხო. Და როდესაც გაცოცხლდა იქ რაღაცა იმ წამსე იკვეთება რაღაცა კერძო ბიზნესი, რომელიც უკვე ამ აწყობილს გამზადებულს ში შემოდის და იწყებს თავის ქმედებს. Აი შენობაც, რომელიც ახლა ჩვენ გადმოგვეცა სამი წლის წინ, მოიყვანეს აი ამ კერძო ბიზნესმა რაღაცა წერლების ჯგუფი არის, დაბლა რაღაც ის არის. წერლების ჯგუფი? წერლების რაღაცა იმას ეძახიან. Არა, წერლები ქვია სასტუმროს. სასტუმროს, ხო, კი ბატონო. Da, მომიჯნავეთ არის. Ხო, მათ მოიყვანეს ვიღაცა სპეციალისტი, ეს ორგანიზაცია, ეს მუზეუმის თანამშრომლები, ბჭყალებში თქვა, დააბოლეს, რომ ეს შენობა არის ავარიული და უნდა დაინგრეს. Და ამ შენობაზე იყო საუბარი, რომ ეს საუბარი გადმოგვეცით, ჩვენ ამას დავანგრებთ, ახალს ავაშენებთ და ასე შემდეგ. ბატონმა თამაზმა მითხრა ეგ ამბავი, მე ჩვენ ვიყავით უბრალოდ დამთვალიერებლები. Მე ჩემი ოცნება არის, რომ და მთავარი რა არის და პირდაპირ მოდი თქვა. Dimitri Kepiani არის საქართველოში ეროვნული ბიბლიოთეკის დამაარსებელი. Პირველი საჯარო ბიბლიოთეკა Dimitri Kepianმა გააკეთა. Მოხდა ასე რომ ჩვენ ბიბლიოთეკას ილია ჭავჭავაძის სახელი ეწოდა და დიდი ილია ჩვენთვის ძალიან ძვირფასია, მაგრამ რომ წოდებოდა მას Dimitri Kepianის უფრო სამართლიანი მართებული. იმიტომ რომ ილია პროსპექტია, ილიას სახელობის უნივერსიტეტია, ილიას სახელობის ასევე არის ქუთაისში ბიბლიოთეკა. საჯარო ბიბლიოთეკა და ყოფილიყო დიმიტრის კაი, მაგრამ მოხდა ასე და დავარქვით ილია ჭავჭავაძე და ეხლა მაგას არც არავინ არ შეუწყვის. რომელ წელს ეწოდა? ეხლა გადის მგონი 30 წელი. აი რაღაცა იუბილეა ეხლა, იმიტომ დაგვირეკა ციუციუაძემ იჩემებენ რომ ციუციუაძემ დაარქვა ეს სახელწოდება, ნუ იყო ისიც ერთ-ერთი მონაწილე ამ ამბავში. დაარქვით ილია ჭავჭავაძის სახელი, მაშინ იყო რაღაც ბრძოლა ციუციუაძეს სახელზე. ბატონი თამაზ ციუციუაძე. Da, natăși am opus, natăși am dodat, dar cred că o dată, dar mai rai imito, dar cred că o dată, erau în bibliotecă, s-a hăt, odeba, ocne, o dată, ili, ar avea, Levan Berzeni, șulis, director, obi, dros, ili, a ceau, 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 და ვინმე რომ თქვას რომ ჩვენ ასევე სადმე და აი ამ მიხაძემ არ ვიცი სად ძალიან ძვირფასი ქალბატონია მისი ესე იგი мама იყო ჩემი მასწავლებელი გივი მიხაძე ეგ ოჯახი მართლა ისტორიული ოჯახია და ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს მაგრამ ეთყობა ვიღაცამ რაღაცა სხვანაირად უთხრა მე არ ამჯერა რომ როდისმე ჩვენ სადმე გვითქვამს დიმიტრიზე ცუდი არა არა ეხლა ეხლა ეგ არის ქალბატონ თამარს ასეთი რამ არ უთქვამს რომ თქვენ სადმე ცუდი თქვით მე მაქვს სპეციალურად ამოჭერის ნაწილი ანუ ცუდი რაც თქვა კაცო უბრალოდ მახსოვს თქვა დიმიტრი ყიფიანზე ცუდი თქვა მან ლევან ბერძენიშვილმა არა როგორც კაფეოდა მოდით ნახოთ რა თქვა ქალბატონმა თამარმა მოკლე ამონარიდია მე შვიდე ვიდეო ერთად ნახოთ მე შემთხვევით გავიგე სოციალურ ქსელში ბატონი გიორგი კეკელიძე წერდა რომ ვარ ძალიან ბედნიერი რომ აი ესე იქ გავხსნით ბიბლიოთეკას ღვინის მუზეუმს და კიდე მე მგონი საზაფხულო სამკითხველო სამკითხველო ასე შემდეგ ასე ესე იგი სივცეში შემოდის ეხლა მე აქ ხაზი რას მინდა გავუსვა რაც შეეხება იმ პირველ საკითხს იქ ყველა ერთად ავართ მუზეუმი, ოჯახი და ასე შემდეგ საზოგადოება, მე მაგალითად არ ჩემხვედრე ადამიანი რომ ვინმე არ იყოს აი ამ ხარეს. Და რაც შეეხება ამ კეკელიძის ამბავს, აქ შეიძლება თანამშრომელი იყოს ზოგი, ვისაც რა ვიცი, შეიძლება დაპირდა რომ იქ რაღაცა გამოცემებს, დაპირდა იმას და ეხლა მე ამიტომ მინდა რომ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია.
ჩემი პოზიცია ასეთი არის და სხვათა შორის აი რომ მოვდიოდი დამირეკა ჩემა და კეთი მიქაძემ და მითხრა აუცილებლად მე დამასახელეო და ვასახელებ მისი პოზიცია ოჯახით ასეთია ასევე. Sacme rășie, ეცით, მე aravicne pe bednieri, mi juridiului piri aravar am șem tchovași, dar mi amas verga da uspet, magram ce poziții, as dava pixirem, da mi supleba, picrop, guacho, auci, tundat moralul. E harari, ecit, ramti nimic listin, tu și le bai rcuci, rociaveti. Ok, paton, ramti nimic listin, paton, Gheorghe Kekelicem, Kadaca, emisar, cuia, sau unis cignobris premia, arsmeti, arsnaklebi, Levan Berdzenișos. Piron nebas, romelmac, arsmutare, arsocali, cartulebs, ardaguitova, gaulanschave. Da, e ca sva aporizme, bipčale, psi misi, vizit, magram, inda, githatron, Dimitrisa Čeho. Romi, oerti, nici eri, kacio, romelic, idee bi konda, vera pers, vera horcie lepdaota, ilia it, acevda misi idee, so imitoro kartveli ariho. Da, kartelis, aba kartelis bolom de sakme, sadgi nahavt kake te bulio. Zi, oelas gada uara. Oelas gada uara, da, ce impozicie asetiarum, Arsebovsici, orskam zeci doma, erti, mitmidat, rom, tu Dimitris, mimdevari, romeli, ziho, ena, mamul, sarcmonoeba, da, asešendek, asešendek, an, Levan Berdzenišvili, mimdevari, harte, ik, Levan Berdzenišvili, zuzgočevi, čuen, arkučerte, aj, ce mi, asešendek. Mă viziare, prase, cambu, spiro, nula, trogur, certi, cartoli, cavatoni, tamari. Argamigia, arsad, mi-mi ureb, mi-mi levam berzeni, mi-mi sad, mi-mi cartolul baze, e tu ești da usui. Ilia Čavčava zis cartolul baze, heba, mi-mi usmini, gulda smit, devs, YouTube, zi, mi-mi lecția. Dar are cartoli, eu? Ai zustat mis cartoloba se heba, is cartoli are coda imito machetep da o carga tu, mis idev si imito a horce, modit leon. Argi, modit leon, zi agarui camot, te hamme, zalian, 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 Dimitri Kepianis, Shvili, Sakmeši, Shvili, mama da Shvili, Kerari, Sakmeši, Dimitri Kepianis, Madarina, Banktan, Ilija Čaučevadze, Dimitri Kepianis, Garda Icuala, Ilija Sremličamo, Ugorda, da si švietat Hrebuda. Da, tkva, mis mase, fantastic, uri si trebi, tu Ilija Čaučevadze, Aci Agine, Akeps, Rogošele, Dimitri Aginus, Antiriki. Mă opri problemă, Dimitri Kepianis. Leon Berdzenišvili, Martlasiambovs, va da. Da, uite, mi-ar momismenia, mi-am bob. Ai gadace maro, ca să-l Arăt să chem tipo așenam uzdatia normuțian să lepșiți roța mandico celălalt sâhli. Es sâhli, ce anșe guzlia? Gavok a totă și gimit, gavok a tot Dimitri Kepianis biblioteca romelic, man, șek, nata, s-a văzut ormul cels, dar tamas jologu a zbut ceria, cic și de armi, de echla, ima zeu cate sad, vin ahcer, s-a dat sam cic și ceria, rom, ormul de epsol, s-a rodit sad șeik, na pivoli, s-a dat biblioteca, ok, toc are umaru șek, ne da rovi zahitrom, toc are vi șek, nu le pivoli biblioteca. Atas roas, ormuțel, șekmul, Dimitri Kepianis, biblioteca romelic, cic, șekmul, ia seve, Nicolas Baratașvili, da, Palavandișvili, cic, de monacile, Mat teli cigna de poni, gadasces, aiam pirul biblioteca. Stat cu esul, radgan șeik, la pirul sajor biblioteca, o gada ucet. Trebuie rogor, erau biblioteca, s-a șeu zrialu, gake, to se este, gake, to se este Dimitri Kepianis, sah muzeumi, se zoși, imșenu bași, s-a dat trebuie araperi aralis, araper s-ar gada upara, tu ce? Este cu o inițiativă, e o ikraime, scake teba. Rom, tu e clar, ce mi inițiativă, e o, e tu ian rom, ai tauzi, tauzi, am des la paragopsu, ok, ce mi inițiativă, e o, me vi buzole. Da, mecat get, uite, im țarul lebit să scoată și oris icone, ce uita în arăt. Dar tu l-ar arăt tot accepta, tam. Imit, omul mi s-a stumbrat, i-a zis, dar masul doda, am mai dros, gaici, ima exact, am racuia hașuris, ima și racuia
საკრებულოში იყო რაღაცა თქვენ არ იცით ნუ თქვენ აგვისტოში მიმართეთ და დეკემბერში და გადმოვიდეთ მე ხო სადღაც ესე ზაფხული იყო დოკუმენტურად ესე მე სოფელში მივდიოდი და გავიარეთ მეთქი ნახავ როგორი არის დიმიტრი ყიფიანის სახლმუზეუმი და შევედი ეს ხალხი შემხვდა და მითხრეს ამაზენი ამბავი რომ ეს გვართვევენ ამ ფარს აკეთებენ და მე წარმოვიდგინე რომ ამ შენობაში იქნებოდა კარგი გაგვეკეთებინა დიმიტრი ყიფიანის ბიბლიოთეკა რომელიც ხაჩურისთვის და ქვიშხეთისთვის იქნებოდა ფანტასტიკური საჩუქარი საიდანო გაგვეკეთებინა ერთი თეთრი არ დაგუჭდება წიგნები იმიტომ რომ გვაქვს სარეზერვო ფონდში უზარმაზარი ფონდი რომელსაც მთლიანად გადავიტანოთ წიგნები გასაგებია და სოლიდური თანხა დაჭირდება ეგ სარემონტო სამ სოლიდური თანხა რომ მიცოდეთ მივიყვანე კაცი ნახე არავითარი ნგრევა იქ არ არის კედლები სქელი კედლები არის დასკვნა გაქვთ ექსპერტ ბატონო კი ბატონო ყავდა სპეციალისტი რომ იმას თქვა რომ ეს შენობა არავითარ დანგრევას და იმას არ ექსპერტიზის ასკვნა არის რომ პროექტი არსებობს პროექტს ვაკეთებთ ეხლა ეხლა გეტყვით რა ხდება ზუსტად აი გეტყვით ეხლა რა ხდება როდესაც პროექტს აკეთებ, უნდა შეიტანო სამხარაულში აუცილებლად სამხარაულმა მოქცეს ნო. ჩვენ გაკეთებული გვაქვს პროექტი ავლაბრის არეგალური სტამბის აი ახალი შენობის. მოდით ალაბარი და ეს არაურიოთ იმაზე ცალკე მინდა გეხვეწერო. სადღაც შემა გავაკეთო? არა, აქვე საუბრობთ 20 წუთი დაგვრჩა. გადავიდეთ მაშინ ავლაბარში. ა ამას ამნაწილში მორჩი? არა, ნუ აქ გეტყვით ახლა რაღაცა. ეს იგი წინააღმდეგია. თუ ოჯახი წინააღმდეგია, თუ საზოგადოება წინააღმდეგია. ოჯახი რატოა წინააღმდეგი? მკაფიოდ ჩამოაყალიბა. თქვენ დააჯილდოვეთ ლევან ბერძენიშვილი. მე მაქვს ერთადერთი. მე რა უფლება მაქვს ბერძენიშვილს დავაჯილდოვო? ფოტოკადრები მაქვს, რაც ნახე ინტერნეტში და თხოვ სტუდიის მიღმა გვაჩვენონ ეს ფოტოკადრები. არა, თუ დავაჯილდოვე, ვამაყობ კიდევაც, მაგრამ მე ვიცი რომ ეროვნულ ბიბლიოთეკის გენერალურმა დირექტორმა დააჯილდოვა, იმიტომ რომ ჩვენი ყოფილი დირექტორია და ჩემმა დირექტორმა გიორგი კეკელიძემ დააჯილდოვა ის. წიგნისა და წიგნიერების პოპულარიზაციისთვის ლევან ბერძენიშვილს საუკუნის წიგნობრის წოდება მიანიჭა გიორგი კეკელიძე. კი ბატონო, მე ვეთანხმები. თუ მაგი არის საუკუნის წიგნობარი. ახლა რა საუკუნის ბინგაზობავს ახლა საუკუნეში ვინარი მაგალი წიგნობარი. ნუ ესეთი წოდება მიანიჭა. ფუცელზე რაღაც ფუცელი არის, რომელზეც დაიწერება ეს ახლა იქ რო იწერება მის საქართველოს თქვათ და ქალბატონს აჯილდოებენ ის მართლა მთელ საქართველოს ყველაზე ლამაზია? მაგრამ ამალი რაღაცა ფორმა რომ მის საქართველოს არა პირადად თქვენი პოზიცია თქვენთვის მისაღებია ლევან ბერძენიშვილისთვის კონკრეტულად ამჯილდოს გადაცემა კაცისთვის ლევან ბერძენიშვილი მართალი და ცოცხალი არ დაგვიტოვა ვოიმე ლევან ბერძენიშვილის ერთ რაღაცას გეტყვით კიდევ კარგად რა გამოცემული წიგნები არსებობს დაბეჭდილი ფურცელზე თუ თქვენ სადმე დაბეჭდილ ფურცელზე მკვდარსა ცოცხალს ამოტრიალებულს რამეს ვინმეს ნახავთ ხო მე საჯაროდ ყველასთვის ბუდის პოვით დაბეჭდილში ეგეთი რამეა ვერ იპოვით. ამ მეფე ერეკლესი ამბობს რომ დიდი მეფე იყო და აგვაშენა. ეხლა გეტყვით მეფე ერეკლეს რა შეეხება. მე სამჯერ მოусმინე ძალიან კარგად მეფე ერეკლეს. მეფე ერეკლესს მას სპეციალური გამოსვლა არ ქონია. ეს ქონდა პოლიტიკური რაღაცა გამოსვლა, რომელშიც იკვეთებოდა ვიღაც-ვიღაც პოლიტიკური პირები, რომლებიც დაკავშირებული არიან კახეთთან და მან უცებ ხია და მეფე ერეკლეს მიადგა და მეფე ერეკლეზე თქვა რომ თურმე მეფე ერეკლე მოღალატია. შუშანიქს რას? არა, ჯერ გეტყვით ერთ რაღაცას. მეფე მოღალატია. მე ეგ იმდენად ისეთ რა ეგ განხილვის თემასაც არ საჭიროებს მეფე ერეკლე მოღალატია არის თუ არ არის. ვინც ამის განხილვას დაიწყებს? ნეცი ილიას ქართველობას ეხება. ჯერ საინტერესო თემას გეტყვით ამაზე. ვინც ამის განხილვას დაიწყებს უკვე დილეტანტია, იმიტომ რომ მეფე, ვერც ერთი მეფე, სოფლიოს ვერც ერთი მეფე მოღალატე ვერ იქნება. იმიტომ რომ იმ დროს ის სამეფო მას ეკუთვნის როგორც მე ვეფხისტყაოსნების კოლექცია მაქვს სახში და ხვალ რო ვეფხისტყაოსნების ხმა მოიგონ ხვალ ბატონო ლევან ძალიან ძუ დღეში რო იგდებთ ეხლა თავს არა მე გეტყვით სასაცილო ლევან ბერძენიშვილის ადვოკატობა ეხლა რას ნიშნავს მე გეტყვით ერთხელაც რომ მე პირადად დიდ პატივს შემ ლევან ბერძენიშვილს ჩემი დირექტორი იყო 8 წლის განმავლობაში მას არაერთი კარგი საქმე გაუკეთებია ეროვნული ბიბლიოთეკა მაგალითად რა კარგი საქმე ბიბლიოთეკისთვის რა კარგი საქმეა გაუკეთებია. წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დარბაზი გავხსენით. დიახ. იმ დარბაზზე მე სოროსის ფონდში მქონდა შეტანილი პროექტი. პროექტი ჩააგდეს. ლევან ბერძენიშვილმა დატოვა სოროსის ფონდი და უთხრა რომ აბა აქ სადაც ბოთ ნატურების გამოცვლაზე და ასეთ რამეებზე აძლევთ გრანტებს და წერაკითხვას არ აძლევთ. მაშინ ჩვენ დირექტორი არ იყო. ხოდა მე რა თქმა უნდა დაალაგდა ყველაფერი და გამოუყვეს 8900 ლარი ანუ ისე მოაგვარა სოროსის ფონდთან სოროსის ფონდმა მაშინ კაპიტული არ ქონდა ბიბლიოთეკას და ეს ბიბლიოთეკაში საერთოდ არ იყო
Leon Berdzenishvili. Ai ახალი როგორც კი დაგმომტკიცეს და ერთფეშით მოვიდა. Tara, im tanhidar, vatat, scrasi, laridan, gavakate, taseti fantastiuri darbas. Dara, sudi sahmia, dara, gavakate, sudi bibliotecistui. Isrom... Argira, gavakate, scoate, tanhidar. Mega, ucate, mega, ucate, zanen, sudi, rame, bibliotecist director. Fira, dar me. Ce am sot taxi, romelic, bom, mi mașină. Damnișne, sahal, danișuri, vihavi, ce am ucseni, gheța, ce odi, surati. Romelic obiani, când aveți restaurații centru, imi taxi și mă uită ce anii tânăm și romeli, romelic pensia zei cu gașe bulte, voi tot tavi surat, imi tot trebuie să levan, ce am obținut, imi ani picrar, levan berzeni și ce am obținut, dar misa interviu, cu ilis pale, trebuie să cu ilis pale, trebuie să dați erau, ilia, ce au ceva de surat, ce am obținut, dar achina, dar aici cu levan berzeni și ilis gineva. Să-i tot arăpe ca și de-al conda levan berzeni și ilis. Ai, tu te-o nimdens la pare cu psa gineva, s-o rog. Dimitri Epian te psa ubrobdi, dar v-am ubrobdi. Erunul biblioteca, i-am acepsul, m-am găcat, e pianist biblioteca, e terapia. Ai ha, ce-mi pirat poziția zgetuit? Pardon, Leonda, gada uitet meure temaze. Alabris, aralegaluris, tamba muzeumis, sirguli, visaubrot. Ici trogori ștabeștile, barcebar, tu ai neregistrirept, isakutrept, schoasconai reformit, șenubeps. Dar pe sara gătept. Aula brist, amba muzeumii romel ce-au scat în gățat. Chiba ta unul gătept. Da, vizi inițiativa e. Es, o culturi sa ministru sa nu, dacă îmi debare buli, es șenoba, o un drogori, dacă îmi debare buli. Am șenoba și o șecerili comunistului partia. Aseti comunistului partii. Amaze matavianti simartli. Am camat ce vei vei gamu cu oameni. Mi-e ce-mi simartli documentalului. Mi-e rog ținut dați amu gugem de chidem. Documentalul zără, da, visi sahelit pțer, dă-ne, tavidan. Pardon, Leon, am temaze mă obțan de bădiz. Rome temaze. Ai amur temaze, da. Albăt, gada o dată muvitan. Ara, gada o dată rogor, ma urebele bucur. Mi-e ure gada ce-mi gava gătut. Mi-e gada ce-mi gava gătut. YouTube izet, ali atos tuli. Ră, roșe. Ara, romul ce-l scad mă gătă ce nu? E ce nu mă gătă mă gătă, s-a dat să vedeți atiți liste. Ati, anu romul ce-l s-a atiți liste. E clar, oriata samit eli. E bătă. Gătă mă gătă document urat, oriata stormetiți liste mai și. Dier, e bătă. Ai zic, is Saakashvili's regimis dasasruls. Nu, alu ce ha sa ici trogul are. Egria, 23 mai gadmogets. Ce laparakobt. Celze geuneb 2013 an 2014 tas gadmogets. 2012 ka. Ai kha tu shileva meore video nakhot randomime tsamiani. Ki baton. Es tsina shenoba ra ari. Ეს 70-იან წლებში არის აშენებული, აქ იყო ავლაბრის ამბა მუზეუმის საბჭოთა პერიოდში და ამისი ესე იგი საექსპოზიციო დარბაზი არის ამ შენობაში. ის ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლი არ არის. შეიძლება შევიდეთ. რა თქმა უნდა. Ეს არის შენობა ძველი ავლაბრის არალეგალური სტამბის ესე იგი საექსპოზიციო დარბაზი, რომელიც 70 წლებში აშენდა. ამ შენობის ისტორიაში მთავარი ის არის, რომ ამ შენობაში დაამთავრა კომუნისტურმა პარტიამ თავისი მოღვაწეობა, აქ ოფისი ჰქონდათ. Da, აი ეს არის ის რუკა, სადაც არის აღნიშნული ის ქალაქები, სადაც ვრცელდებოდა ამ სტამბის პროდუქცია. ლონდონი, პარიზი, ჟენევა, Rasa, Kiev, Kharkov, Sohumi, Senaki, Ais Kartuli Mkhari, Tbilisi. Ეხლა მესამე ვიდეოც ნახოთ რამდენი წამიანი და მე გავაგრძელებთ საუბარს. Ვის ეკუთვნის ეხლა ეს შენობა თავის დანადგარიან ყველაფრიანა? ეს ყველაფერი 2006 წლიდან ეროვნული ბიბლიოთეკას ეკუთვნის და ეროვნული ბიბლიოთეკის ცალკე ზი კორპუსია პრაქტიკულად. Pardon, Leon, mă șegnebula dacă îți uite, oriata și tu oriata stormeci. I cam bă texi. Noi documente la Cnan. Nu cum și eu vorbesc. Oriata stormeci. Tu gătă în șmebit, oriata nu dacă ce mai șala, gata ce mai șala. Nu, drata un pic. Oriata se și veri cnebu, dar imi tot. Armeți ca mi cu. Ce mai șala, mă drag. Echa mi-a gătit cu trenul, drata un mare ales gare mult opri acum.
Ratom arăs asemenea gomareobăci, dar ucatem gomareobăci, ratom arăs. Tiah? Mi-a Ais meure șenubat la hama urebelame. Es video emit omindo da ina haro, visa carul na haos, armoid gina, rada șore bazie, es istoriul lui Sahli, sad. Danet gariata, is sa expozio sivt. Nu am nicio dar, este, mi-a ce atgat, ai acu provocate sa chans, vidre arăs tres. Dar am zimat gomareobăci, e de ratom e hnapis. Ceri coda, Rogorski gadmogueța, ovel, Epstoi și Ethel, ședioda s-a samartos și ganțhadeba rom, es un canonul dar gadmocemuli, dar... Are ehat s-a samartos dau, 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 ehat s-a samartos Cven, mă da, arde da surle, ba imi tobrom, isini, absurdul este holobel, echlam meget cu teatra gacas, echlam meget cu teatra gacas, echlam meget cu Am cu hanasi, racaruna mohtes, istoro, barmu, romelic, eronul bibliotecas, am și nu, ba sart, mi-am spus, da, comunistul partias, da, uite, te-am spus, tundat stalinii sa hanubi sa hanuzom, gada se spus. Da, rasuțumnet, Stalinii sa hanuzom, colazi, didișem, sa olișem, ocupa, da, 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 Bocta este sașinele Augustos. Ai zahăr, vedi, ai zahăr, mașini, bocta de gătit. Dorite să luați bocta sașinele, am venit cu un apehim, o tehili, mașina ne vedem, gori, alis, i bombeba, da gori și ceaui, da, mi-a îngăț amoigo, s-a catos muzeum și șei naha, ce mi-a tromit. Is dit, de pe pust, au sanita, is helnat, italian, dit, helnat, is da opun, da, da, gori sunt muzeum. Nadra, metru, de kit helnat. Stalini, Sahelobis, Rogor შეიძლება იყოს შენობა, რომელშიც Stalini, Vermi, Vido, da, Vera, Dros, ეს Lado, Kachovelis, da, Arseguli, da, Stalini, ma, da, Armi, Vido. Patron Levan, Sorotel, S-Ertiti, Bralde, Baisari, da, S-Tkoen, Stilotro, Stalini, Saheli, Amas, Chamula, Sorot, Hosi. Nu, Kargiti, mașinile se opresc. Stalini, Udidesit, Ignis, Becit. Să nu-mi zic nahia, te gătim informația. Rogor ce le-a dat mie, Nico, nadzirați le bie, hoi odne, te ismi vii tot asta. Da, și eu excursia am scos Daniș, n-au timp, e harari, hoi seti. Izromova, turistii, e obnevaro, acauroba, sara peric, au și riare, ax talin, tan. Acauroba, vere, ara, e strogor, metuen, zanian, din patru scrisat. Modi, biblioteca și ochtat, literatura, nahota, nahota ima sa trom. Vicit, coini, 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 Atas hra, ozdat hutmet, lande, este tiram jaric. Ozdat hutmet, as daicera, Erik Bediam, daicera, America, ca și bolșevicul partii, istorie, statuis, Berian, dahurita, da, tavis boli, daicera, te închidan, daicera, oros, alini, alis, America, ca și bolșevicul, teli, organizații. Păi, n-am except rost, alins, ca și arconia, amara, legal, stamba, muzeu. Mergi, ai dumneavoastră, v-ați gătit, visați conda, ca și. Da, sunt gurgi, viste, că ești hoelis, goare, psahsene, tșia, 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 Lado Kachovelis, Ramdeni Medreci, Daina Haut, Lado Kachovelis, unit calul exponat, bag muzeul și garbotanas. Ami de Haguari, tu ai într-o gatro, ben, s-a dat zdeus. Tignis muzeum, s-o da, mersi, tipis muzeum, svaka, tepto, siužetit, svaka, esterti, avire, pirueli, harmi, da, druc, agarto, atesua, čujno. Amazi are o amravi informația, da, da, pire, bebi internet, ciro, amasa pire. Da, n-aș vrea că te pui. Uriata schramet, îți vedem fizicul atât de când e te boli, mai e cerar, periar mina, ha, să vă mulțumesc. Mă gândesc că te trebuie să te geologii uri, dans cu nam, geologii uri, colega, municis, și se verga că te bag, gava că te am sam haraul ta romel, m-am zbogit anaro, m-am zbogit anaro, m-am zbogit anaro, dans în grevia, m-am zbogit anaro, am și nobis, gama greba, ara rentabeluria. Ahalis, jos anul în darbaze, s-a expus. Jos, restaurația, da, vă cate, ce ai uret, ai uret, tkui nara vinarga de pthelsro, tkui nigind, s-a stumros așa neba, magra mi s-a dat mie nebi, s-a tkui se moihsenie, stalinis, sahelobis, amba muzeumis, kam geoba, mi-ți pravda stumrat, calvet on rusudani.
Cerkia Uriata Schramecida, Manam de Tsari, Sul, aparache internet și informațiaro. Aiex a dat se starbazia, cargo el pirev sunt dat sa stumrosa și neba. Da, e scola pe rimagi tomat schteba. Ara, ara, rume, vara, ara, cavat, ara, tradițiuni sexit, da, ca vei da, rau, când e flamet cu mar. Ce mi te și arut cu am? Mi pe patrul de gama mi-a zahame. Stalinii Sahelobis muzeum situis, ez aris aulabris aregaluris tamba, romelic ehebuda rogur. Ara, ez mat arma ugoniat, ez ia randeni celia, ez arc tkoin arc mi arma ugoniat. Stalinii Sahelobis. Stalinii Sahelobis, ez iko. Iko boloși. Magram, kido vet khel geognebit rom. Zanian utro ar ari, kho? Zanian zainteresu istoria aks. Am stambas, Arian, mogonebebi aris, Amas șeci era, deuri tau ba bolșevici. Anu mi-a cere. Mi-a cere, zratkode, le-a cere, a pe la peli, cigne pe. Pardon, Leon. Im șenobis adgilas, risc, ca că te vas. Im șenobas, ca să arpi de pe rugor țaris, ax da ingreva, im șenobas. Aba are renta beluria. Ara, e hla, adic sunt trahteba. Belger, tu poate jurisc, că lorim muzeum, zeci, acțiune, zeci, documente, ro, tuitko, se șenoba, are, e zdare, zic, caminget. Asam Haraul, auzile, bla, bla, da, ceros, ramdina, rentabilul, ramdina, da, rentabilul. Și am de știut că organizația, spăieți, escenuba, istoriul de rebulebisari, istoriul, escenuba, ara, istoriul. Istoriul e istoriul, ce mi-a zis, ce-i citat, ce-i luat, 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 Isit, da, da, catebul, da, da, catebul, mara, racaris, esaris, da, dresc, amir, caucasis, teritoriaze, etat de tistamba, are legalul, imitor, bakonga, anadura, da, mici tamoso, dreondele, zin, ciuntan modian, bakul, istumbre, ciuntan modian, da, iria, ciuntan, bastamba, nina, amara, se bobso, amtom, ciuntan, da, da, scute, ciuntan, scaze, arhitect, sahura, sa, gamo, uculit, absolut, mețat, getuit, guaps, amatimaze, eza, sahura, rogava, etot, ciuntan, vihat, samar, vici, vlosrom, ai tu arare, tabeluria, ratom, da, amitom, samharul, expertizați, povetrom, ikreb, gama grebiti, samușaubi. Meuret mi-martet. Meuret mi-martet, e clar, poate da, bușinții mi-au făcut samparo. Pasuhi gaptu, Geologul pleva, e o sașină în gomare, o bătaie de blamă. Oriate schramete, slida, nehlari, ertic utidav, ce gada, ce mi-a dat, oriate sus de samia. E, acum de rad, orga, etete, sval. Ideea e că geologul. Ai dresat șeizile, bahual, șemovides, ce întâmplă, ideea am calbatonist, naci vlebis, instruct hot, chiar ce vreau. Are, sam haraul, mi s-a stat, ima ti da scuni sa hebe. Sam haraul, am vizit, sam haraul, da, țina cels. Tu, ce, tine, tu, ulița lui au ieșit. Anugați le uite adresele de lot. Cu el a gândit, atunci m-au luat în așa șeit, am samhara uși, e cu stoși și knebe, pasuhi, e ticeli unda, rigebia. Bun, deci samhara uși, băi, tu, de experte, zic, am șomit. Da, mere, unda ga, e tot, e ca, e guit harita, da, e un nebun. Ce, nu, e tot, nimic, salu, am șomit, vei lua remontept, uang rogept, s-a stambut danat garips. Vișo, e tata schras, tet pe cel zdabeci, le-mi zime, vei tu stambis, e ce am băut, ne cut hai sidan. Pardon, e tot, e cu absustatis, e damate, băi. Danat garips, uang rogept. E danat garips, lomovit, anet, misi demontaj, moahtinet, imagine, dacă ții din spalat, ești, nu, băi, droiobit, da, băi, ne vedem, tu, amas, gama grebut, samu, șau, băi, stros. Ideea da guzian de ses danat gari. Rau cânat, cu el a pus vacate. Tu vin me metru și me vacale brame samas. Ho, e bat anu, monahul nu câte si. Me vela pus vacate, brum, stamba ahdges. Da, me ti rau cânat.
Dăulele mă. Alla brisară legaluri. Stamba muzeumi te-au brundes culturii sa ministru. Sta iman mihedus. Eba bă, culturii sa ministru. Culturii ministru. Iradat, vicino ptuhov, rom, tu mat pisari, nișna lovania, stamba da, uprovocate sa, mihedaven, caio nișna mamara. Eronul biblioteca strocondes. Ra, eronul biblioteca, ra, mițudia. Are eronul biblioteca și dres hart, cu un director ismoat ghile, me dres ziua, racual și el va arceti avarucot ce ce ce. Nu, me, Gerardo, eti sam cerca de kide, am telat de knebina, am mokre. Mergi în cargat, ca. Tu i cam de monsnes, daniș nu avem uketes. Leman Berzenișuli, ro daniș nu. Leman Berzenișuli, ghet cu etet la asta. Leman Berzenișuli, alis, pira dat, vicino, țalians necatili adamui. Da, e marteba. Televizii sti da, rugurato obrazo sam khal. Ai sahure tu amravi adamis. Gadatsi. Me mas pirada vichnob, bojakhs vichnob, tsu meugles vichnob, shvilis vichnob. Ra vichi, kargis meti da. Svata shuris mertsamisa tsu. Ertan gadatsema da. Is aris is ardegono tken ro ikos kosmopoliti. Gadatsema. Is ari erovnuli, erovnuli adamiania. Kargit. Gadatsema memkvidreoba dasasruls miokhlo da madloba studiis migba chvens tanamshumlebs ro ar gaqtishes gadatsemis stumari. Batoni Levan Taktakishvili, gadatsemis dasaqishi, internetit chaerto batoni Pika Vardosanidze. Me am gadatsemis autori da tsamqvani Nino Mikiashvili, momdevno gadatsemamde gemshvidobebit. Kargat zandebodet.